Da, ერთი ამბავი თბილისში ილუსტრირებული წიგნების კონკურსი პირველად იმართება, კონკურსანტებმა იდეა და ილუსტრაცია უნდა წარმოადგინონ, რომელიც საბავშვო სურათებიანი წიგნისთვის დადგენილ საერთაშორისო სტანდარტებს დააკმაყოფილებს, საუკეთესო ნამუშევრებს კი სპეციალური ჟიური გამოავლენს. Ახლა გვაქვს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ეს არის ის, რომ ჩვენ გამოვაცხადეთ ილუსტრირებული წიგნების იდეების კონკურსი. Ეს არის ისეთი რამე, რომ ჩვენ ფაქტიურად ვცდილობთ ამით ხელი შეუწყოთ იმ ადამიანებს, ვისაც აქვს პოტენციალი ილუსტრირებული წიგნების კეთების. Რომ მივცეთ მათ საშუალება, მიუხედავად იმისა, რომ მათ არა აქვს სათანადო გამოცდილება, არიციან ბევრი რამე, მაგრამ წარმოადგინონ თავისი იდეები, ამ იდეებს შემდეგ შეაფასებ ძალიან ძალიან მაღალი რანგის საერთაშორისო ჟიური. ახლა მომზადებით ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისთვის და ანუ ყველანი ილუსტრატორები მომზადებთ ჩვენ წიგნებს, ანუ სპეციალურად ამ ფესტივალისთვის გავაკეთეთ ახალი წიგნები და ძალიან ისეთი პროცესი იყო რა, საკმაოდ მალე მოხდა ეს ყველაფერი. Მაგრამ ამას წინ ერთოდა ის, რომ თითქმის ერთი წლის განმავლობაში ჰქონდა იმდენად არ ვიყავით პროდუქტიული, არ ვაკეთებით იმდენ წიგნს, რამდენიც უბრალოდ სწავლობდით, ჰქონდა ძალიან ბევრი ვორკშოპები.